გართულებული COVID ვითარების პარალელურად ქვეყანაში მზარდია COVID ტესტების ყოველდღიური გამოყენების საჭიროებაც. რამდენჯერმე გაჟღერებული ინფორმაციის მიუხედავად შესაძლოა სწრაფი ტესტები გახდეს ფასიანი. ამ ეტაპზე აღნიშნული მომსახურება კვლავ უფასოა, რამდენად გაზრდილია COVID ტესტებზე მიმართვიანობა და რა შემთხვევაშია შედეგები სარწმუნო. დღის ამბებთან ოჯახის ექიმი ქეთი ჯუღელი საუბრობს. Da COVID testet sich am Montag nach, ich hätte noch ein bisschen Kontakte mit Autojahis zerbrochen. Hat რომ ყოველთვის ამ თვის განმავლობაში ძალიან მაღალი გახლავთ, აი დაახლოებით ეს 7 ოქტომბრის შემდეგ შეიმჩნევა განსაკუთრებული მატება ტესტებზე მომართვიანობის. Ეხა არის დღე, როცა 200 ადამიანი და მეტიც გატესტილა თვის განმავლობაში. Სიმპტომების გამოვლენისთანავე აი ტესტის ვალიდურობა, ანუ სარწმუნოება უფრო ნაკლები არის, ხო? დაიცვან იზოლაციის წესები და მიიღონ ის რეკომენდაციები, რასაც მათ ოჯახი ექიმი მისცემს და შემდეგ უკვე აი მესამე მეოთხე დღიდან უკვე შეუძლიათ მოგმართონ, ჩაიტარონ სწრაფი ტესტი და თუ ის იქნება უარყოფითი ამ შემთხვევაში უკეთდება და სიმპტომები უგრძელდებათ, ავთქვათ ცხელება, რესპირაციული სიმპტომები, ამ შემთხვევაში ჩაუტარდებათ PCR ტესტირებაც.